შენ ვერ გაგწირე სიყვარულისთვის, შენ მხოლოდ პეშვისით ბოინატრე. შენი ვარდი ვითხოვ ბედური, რომელიც ჩქენება გაშინსთანავ. მე ფრინველი ვარ საკუთარ ფრთას ჩამორჩენილი. კუდრები ვიროდნენ მაშინ, როცა საცხლების დუმდნენ. გაზაფხული და შემოდგომა ჩვენს უცვლელ დროში ვერ შემოდიან, რადგან ზამთარი ჩემი გულია, გული რომელიც თეთრად სკდება. ჩაგძახი როგორც ჭერახტილ საფლავს, სადაც ბავშვით მიგიხარო და საუკუნე არ უთოვია. საუკუნეა გამოფიტულ ოთახში დაბრჩი. ქართულ პოეზიაში მარადიულ ბიჭებად დარჩენილებს შორის ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებული პოეტის, თამაზ ბაძაღუას ხელნაწერები მიჭირავს და ვფიქრობ, რა იქნებოდა ქართული პოეზია მის გარეშე და რა იქნებოდა თანამედროვე ქართული პოეზია თამაზ ბაძაღუას ცოტა მეტ ხანს რომ ეცოცხლა. ნეტა როგორი იქნებოდა ახლა, ან როგორი იყო მაშინ, თითქმის ჩემხელა 28 წლის თამაზ ბაძაღუა იმ შორეულ 80-იან წლებში. რაღაცა გაწითლება იცოდა. ცხონებულმა რაღაც ემოციისგან, თვითონ თეთრი ბიჭი იყო, რაღაცნაირ თეთრი ქერა, თეთრი და წამონთება იცოდა რაღაც, მაგრამ იმ წამონთებაშიც, იმ ადამიანურ ურთიერთობაშიც იყო ძალიან ბუნებრივი. სიცოცხლის კაცი იყო, მაგრამ აი ეს თავისი მარტოობა, თავისი შემოქმედება, თავისი ნიჭიერება, ყველაფერი ეს ცალკე კი არ ქონდა, აი ჩანდა ეს ყველაფერი, აი ურთიერთობებში ჩანდა. პოეტი, დრამატურგი და მთარგმნელი თამაზ ბაძაღუა 12-13 წლის იქნებოდა, როცა პირველად თბილისში მარტვილის რაიონ სოფელ ნახუანოდან ჩამოვიდა. ქალაქში ჩამოსულს ერთი მთავარი სურვილი ჰქონდა. პირველი რო ჩამოვიდა, მისი ის იყო, რომ აი თაცმედის პლატოზე ავსულიყავით, სხვათაშორის. და მე და ის ფეხით ავედი დუბიდან თაცმედამდე, ფეხით ავედი და დაავათვალეთ თაცმედის პანთეონი. პოეზიისა და ლიტერატურის სიყვარული მისი ბედის წერა იყო. სულ წერდა, წერდა ბავშვობიდან, როგორც წესი ღამით, სიმშვიდესა და მარტოობაში. ხო გავიღვიძებდი ერთ ოთახში ვიყავით და გავიღვიძებდი, პირველ ორსა გამომიღვიძებოდა მისი ასეთი ლამპის შუქზე და ხედავდი, რომ ის მუშაობდა. დღე არ უყარდა მას მუშაობა, ხამ ეწერდა და არ უყარდა, რომ ვინმეს ეს გაეცნო. სანამ არ გამოქვეყნებოდა. 1975 წელს თამაზ ბაძაღუა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართული ფილოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი გახდა. მუდმივად მახსენდება ის, როგორ დგევართ უნივერსიტეტის ბაღში ჩვენ, როგორ საუბრობთ, როგორ ლაპარაკობთ. გაზაფხულია, შესანიშნავი ამინდია, ლაპარაკობთ ძალიან ბევრ რაღაცეებზე და ეს უნივერსიტეტი ძალიან გვიყვარდა, მეც და თამაზსაც. თამაზის ლექსები გადადიოდა ხელიდან ხელში, ხელნაწერი. აი იქიდან გავიგე პირველად ამ კაცის სახელი, თამაზ ბაძაღუას სახელი, გოგონები ავრცელებდნენ ამ ლექსებს. რაღაცა საბჭოთა კავშირის ჭაობი იყო, ხთები და ეს ლექსები, პროკლამაციები ვით, აი თითქოს სუფთაა ჟანგბადის პროკლამაციები რო ჩავთვლით, ესე ვრცელდებოდა. მისი პირველი ლექსების კრებული მესამე ზარი 1982 წელს გამოიცა. უხაროდა ძალიან, აი პირველი წიგნი ის გამოცემა, მესამე ზარი რო გამოვიდა, აი ესეთი იყო, რომ აღტაცებული იყო. 23 წლის ასაკში მის ლექსებს უკვე კარგად იცნობდნენ ლიტერატურულ წრეებში. თუმცა 80-იან წლებში ჯერ კიდევ არ იცოდნენ, რომ თამაზ ბაძაღუა თავის შემოქმედებაში იწინასწარმეტყველებდა იმ დიდ ნგრევასა და რყევებს, რომელიც სულ მალე ჩვენს ქვეყანაში დაიწყებოდა. იმის დანახვა, რაც ზედაპირზე არდევს და არის უფრო სიღრმეში, ეს ჩემი აზრით არის კიდეც მთავარი ნიჭი პოეტი, ამაში ჩანს მთავარი ნიჭი პოეტისა. აი ჩვენი დროშების შუქი, ჩვენი ძახილის თამამი ექო, დაუძლეველი სისხლის ჩურჩუხი, მდინარეებად და ღრულებად აღმაწასული, კუდრები ყვიროდნენ მაშინ, როცა ცოცხლების დუმდნენ. არამხოლოდ პოეტური გუმანით გაუსწრო დროს, მისი სათქმელი 3000 წლის შემდეგაც ისეთივე თანადროულია, როგორც მაშინ, როცა დაიწერა. წლები გადის, თამაზ ბაძაღუა კი დღემდე ახალგაზრდების საყვარელ პოეტად რჩება. თამაზ ბაძაღუა აღმოაჩინა იმ ასაკში, როდესაც შეკითხების დასმა დაიწყეს საკუთარ თავთან და ამ შეკითხვებზე პასუხებს პოეზიაში ვეძებდი. და აღმოაჩინე სინათლის და მეტაფორების პოეტი. თავისი დროისთვის რო არ გაესწრო მაგას, ჩემი სტუდენტები ესეთი აღფრთოვანებით არ ელაპარაკებდნენ თამაზს. მგონია რომ თამაზ ბაძაღუა კი არ გაუსწრო დროს, არამედ ჩვენ
და ზოგადად მკითხველი ვერ დავეციეთ იმ დროს, რა დროზეც თამაზ ბაძაღუა წერდა. დრამატურგიაც ისეთივე ჰქონდა, როგორიც პოეზია. მისი პიესების ცენტრში ადამიანია, ეგზისტენციალური და ადამიანური ტრაგედიით. რამდენი ხანია იმის მოკლაზე ვფიქრობდი. შენ გისულ დამავით. თამაზ ბაძაღუა ის სახელია, ვინც ქართული თეატრის რეპერტუარიდან არ უნდა ჩამოდიოდეს. აი ღამე და თუთიყოში რო დაწერა, იქ უკვე თამაზის შემდგარი დრამატურგი. მის პიესებში ყოველთვის არის პროცესი, რაც ადამიანში ხდება და აი ეს იმედისკენ სწრაფვა და გადარჩენისკენ, რაც მის პოეზიაშია, ხო? ეს ტრაგიზმი, ოღონდ აი აქედან როგორ აღწევს ადამიანი თავს. პოეზია, დრამატურგია და რა თქმა უნდა თარგმანები. თარგმნიდა რამდენიმე ენიდან და ამას ისეთივე შრომის მოყვარეობითა და ერთგულებით უდგებოდა, როგორც საკუთარ ლექსებს. რაც შეეხება თარგმნელ თამაზ ბაძაღუას, კიდევ ის არის საინტერესო, რომ ის აბსოლუტურად განსხვავდება პოეტ თამაზ ბაძაღუასგან. ის არ გავს და ეს იშვიათია თარგმნელებში. ის არ გავს პოეტ თამაზ ბაძაღუას და კიდევ სხვა სამყაროს ხსნის. ხშირად თამაზ ბაძაღუას შემოქმედებასა და ცხოვრებას ნიკოლოზ ბარათაშვილს ადარებენ. ტატოსავით მანაც ძალიან მცირე ასაკში უდიდესი ლიტერატურული მემკვიდრეობა დატოვა. თითქოს ეშურებოდა ცხოვრებას, თითქოს გრძნობდა. იმიტომაც აკეთა ამდენი, იმიტომაც იცხოვრა ესე რაღაცა ესეთი ჟინით. ძალიან ძაფრად გრძნობდა რაღაცა თავის ტრაგიკულ ხვედრს. 1987 წლის 5 ნოემბერს 28 წლის პოეტი მეუღლესთან და მცირეწლოვან ქალიშვილთან ერთად ავტოავარიაში დაიღუპა. მოგონებები თამაზ ბაძაღუაზე მისი გარდაცვალებიდან 34 წლის შემდეგაც ცოცხალია. ამ დროის განმავლობაში კი მის ტექსტებს მასზე დაწერილი ლექსებიც შეემატა. ძალიან საინტერესო რაღაცის თხრობა დაიწყო და სადღაც გაწყდა ეს შთაბეჭდილება რჩება მაინც. ისე მიდიხარ რო სოფლამდე არც კი მიხვედი, უცნაურია, ყველაფერი უცნაურია, თამაზ გაჩერდი, ერთხელ მაინც გამოიხედა. ცოტა ხნის წინ გამოიცა წიგნი, რომელიც სწორედ ამ მოგონებებს და პოეტის შესახებ დაწერილ წერილებს აერთიანებს. წიგნს კი ზუსტად ის სათაური აქვს, რაც 1987 წლით დათარიღებულ მის ცარიელ საქაღალდეს ეწერა: დრო და ილუზიები.